მოგესალმებით ისევ მეგობრებო. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ Outlast. Outlast-ის gameplay-ს, რომელიც დასასრულს უახლოვდება. ზუსტად. და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, გამოვხედეთ Outlast Whistler Lovers. შეიძლება სწორად ვიძახი, მაგრამ რაც არის. მას შეიძლება ავიღო დოკუმენტი და ეს რა არის? გამარჯობა, უი რაც დარჩა. მოგესალმები. აკ. მისტერ ვალდრიდერი მომდის, ხო? ხო. და აქ გვესტუმრება, აქ პოლოჯე ნახავთ კრის და კრისო. წარმატებები და განისვენე. დასვიდახი ხომ ხო? ვა. რა მაგარი სისხლია, ე? აუ რა მაგარი. უფუფუფუ ელემენტი ვინ მოიპარა? დამიტოვეთ ელემენტი. ხორებული. ესე იგი, გავაგრძელოთ. ვა, ბლოკი A. მაგნიტუშიტელი. ო. რა გვაქვს? დოკუმენტი. ელემენტი. ორი კამერა გადაფრიდეს და. ელემენტი. შეაფეთქდი. აი ელემენტი არის. რაც აქ არის ელემენტი ჭუჭია მარტო. და აქ სიმბილი მოგვიჭერს. ჩემი მისტერ ვალერიტის. ისე ცუდათ ალერგია ისინი. და აქ ო ლიკვიდ ნიტროგენი. ლიკვიდური ნიტროგენი. ე გასასვლელი. აგი. აუ გარეთ ეზო. როგორ მინდა გავიდე. და აუცილებლად საკოლეზე ბანდი დასაცავს. მოგესალმები ვალერი დიდებულო. დიდებულო. ო შედიდებულო. დიე მოდი მომეხმარე დიდებულო და გამარჯობა მისტერ კრის დიდა მოგესალმებით მაგრამ შეჭარბებულა ნო გოჭო გასასვლელი და გასასვლელი დიდი ვალენდე დაუტირე მიდი შენი ბალესია კრის აი ჩვენ გერკულესიც მოკვდება ახლა დიდი გერკულე და ახლავს მეგობა გერკულეს დაკუნთული იყო კაი გემრიელი და ვალდერმა სახიაძრო იმენა გადაყალა დაამუშავა რა ესე იგი სად მივიდა ხო დაიხუროს I know I am supposed to be dead no და დაზნაე დრუნ ბიტნა მე უნდა ვიყო მკვდარი უკვე ნო როგორ გამიმართა მე მოხუცი ვარ ვიდრე გრეხ გრეხ ოფელი მაგრამ ისე უცხოა ის ჩემზე რუნა მანა მოიღო აა შავი ჭირი შენიჩი რას ნიშნავს ეს აა სიმბოლი ეს აფრთხილებს ნანო მიკროსკოპიკური მანქანები მერკოფის სპეციალისტებმა იპოვეს როგორ აუარონ პრობლემას ამხელა ნაწერია რა ვერთაში ბებერო გამიღი კარი ხა ბებერ გამიღი M16 და ადამიანის ნარჩენი. ო, ისა გაუმართლა. ამას არ გაუმართლა, ამას გაუმართლა. Yo, have to stop him. Ну, это пели. Сачмели конец. Телевизор. Is anesthesia. You have to undo what I've done. No one can get out of this place while he lives. Jandaba. You must kill him. ვერავინ ვერ გახცევს აქედან, ო? ვა. დაიდეთ იპოვეთ ბილი დიდ მთავარ ლაბორატორიაში. ბილი. ბილი. Oh
Lily. Tualetchi arda atsadot bijo adamians ra. Trakits moaglizies da tavis da ritkhona. A, iti unda dajdes. Ei garatchis. Da kon bilmo. Ho, ara ara. Valide. Ah, mokhvedi. Valide, rah. Rish komomashu, ragasmo. Momshu, begi. Argabedu. Es tu tahanchia ka. Dai, ha, dezinfekcija da bibia. Male. Vale lideri mondo. Oi, modi. Gavikset. Ui, da, kagi dasturlo iqos, ragas. Ragas sashinei. Ჩამოაძრეო. რა ჯანდაბა უნდა იყოს? Valide'yi de bulundu. Devam edeceğiz. Thank you.
camisa. Ahí. Siente. Ეს არის ბილი. ვადრიდერს იგი მართავ. ხო. ეგ მართავ ვადრიდერს. ადექს მიდი და ვიხდეს. მიდი წავ. მონტაჟი რომ მიდი წავ. ასემი ასემი სქეთ. მადლობა დაგესმარა. მადლობა ჩვენ კამერას მომხდარა. და წავედით. Миди, сюда гада пошёл, миди. Миди. Миди, адекс. Ичи рушез, миди. Миди, да не руби да метан, миди, ичи рушез. Нахуан, шпили. ხდება ნეტა მეგობრებო. სულაც სალუცი. ადე, ადე.
А, ты мой детка. Кадавчи. А, не так кадавчи. Эй, надо. Я могу его, да? Я только что. Ара, ара. Шин, эхал, шин, харак. Ара. Я могу его, да? Σου λες είχα μεγάλο πρόβλημα. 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 Σου λες Δεν μπορούμε να συμμετέχουμε στην πολιτική. Δεν μπορούμε να συμμετέχουμε στην πολιτική. Δεν μπορούμε να συμμετέχουμε στην πολιτική.